მოგესალმებით ყველას, მე ვარ და თოთა. მე ამ ვიდეოში წარმოგიდგენთ არაფერს, უბრალოდ მე ვათამაშებ ტანკს. აი ესე ტანკია, არის ერთ კუბიკიანი. აქ ლულებში გვყავს M1 ჟიგა. დაბარგაჭკებული არ არის საერთოდ. M1 სმოკი. რა გაჭკა 2. ტანკებში გვყავს Wasp M1, Titani M1, Mammoth M1. Wasp M1 დაბარგაჭკებული ტექს. აი, ხო, ხო, არაფერი. ან Mammoth, ან ეს სამი რაღაცაა M1. სათი აი დაცვებში მაქვს აი ეს შეერობა. კრასკებში მაქვს ეს აი ეს კრასკა, მაგრამ გადავიდეს. აი ეს დრაკონის საებავი. ნარექსი მაქვს 1S, 14S, 8X. ან ერთი მოცეთხს მომატება, ორი ბრონი და ამას ხვია დედეშკა. ანუ ორ მაგი დარტყმა. მეტი რა ვიცი. ანუ ეს ტანკი უცად მომდება. ანუ მე ახლა რიცხვებს თან 0-დან 10-მდე რიცხვები და თქვენ დაწერთ რიცხვი და ასახელოთ სასურველი რიცხვი და მე ანუ მე რაღაც რიცხვი ჩავიფიქე და თქვენ დაწერთ რომელიმე რიცხვი და ნახავთ ვითაც ამოვარ რიცხვი იმას გადავცემ ტანკს. თუ რამედი ხმები იყო ჩემთან ძალიან დიდი ბოდიჟიტის დღეს თუ შეგეს იყო თქვენთან იყო და თქო ხალხზე ტივი ნახვამდის გთხოვთ გამოიწოროთ ეს ვიდეო.